მოგესალმებით. დღეს მინდა წარმოგიდგინოთ Excel პროგრამის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფუნქცია. მისი საშუალებით ჩვენ შეგვეძლება სახელისა და გვარის დაცალცალკებება და მხოლოდ სახელის დატოვება. ერთი შეხედვით ეს მარტივი ფუნქცია საშუალებას მოგცემს, რომ საკმაოდ დიდი საქმე ძალიან გავიოლოთ და სულ რამდენიმე მოქმედებით მოვახდინოთ მთელი სვეტის სიის სახელისა და გვარების ერთმანეთისგან განცალკევება. დავიწყოთ. თუ ჩვენ გვინდა, რომ ამ სვეტში მოცემული სახელისა და გვარებისგან დავტოვოთ მხოლოდ სახელები, ვიქცევით შემდეგნაირად. დავაწყაპოთ Ctrl+F-ს. გამოსულ ფანჯარაში ავირჩიოთ Replace. ამის შემდეგ პირველ სტრიქონში Find What დავაწყაპოთ პირველ რიგში Space, ანუ ბრაბელი და შემდეგ უკვე ვარსკვლავი. Shift და ვარსკვლავი. ამის შემდეგ დავაწყაპოთ ღილაკს Replace All. როგორც ხედავთ, ერთმანეთისგან დაშორებული სახელებისგან და გვარებისგან მთლიანად ჩამოშორდა მეორე ადგილზე მდგომი სიტყვები. პირველ რიგში მოვნიშნოთ ის არე, რომელშიც გვინდა, რომ ერთმანეთისგან განცალკევებული ორი სიტყვისგან პირველი დარჩეს და მეორე მოშორდეს. მაგალითად მოვნიშნავ ამ სვეტში არსებულ სახელებსა და გვარებს. ამის შემდეგ დავაწყაპებ Ctrl+F-ს, შემდეგ ავირჩიებ Replace, შემდეგ კურსორი სადაც დგას Find What-ში დავაწყაპებ ჯერ Space, ანუ იგივე ბრაბელი და შემდეგ ვარსკვლავი. Shift და რვიანი, ანუ ვარსკვლავი. შემდეგ დავაწყაპებ Replace All. დააკვირდით ამ სვეტს, მონიშნულ სვეტს. როგორც ხედავთ, გვარები წაიშალა და დარჩა მხოლოდ სახელები. თუ იგივეს განხორციელება გვინდა, მაგალითად, აი ამ სვეტში გვინდა, რომ Space-ით ერთმანეთისგან დაშორებული ჩანაწერებიდან პირველები, ანუ მარცხნივ მდგომები დავტოვოთ, ხოლო მარჯვნივ მდგომები ჩამოვაშოროთ, გავიმეოროთ იგივე მოქმედება. დავაწყაპოთ Ctrl+F, გადავიდეთ Replace, Space და ვარსკვლავი. და დავაწყაპოთ Replace All. დააკვირდით მონიშნულ არეს. როგორც ხედავთ, დარჩა მხოლოდ Space-ით გამოყოფილი ჩანაწერი და მხოლოდ მარცხნივ მდგომი ჩანაწერები. შემიძლია წაშლილები დავაბრუნო, ან დუღილაკის საშუალებით, ან დავტოვო ამ მდგომარეობაში. საჭიროების შემთხვევაში ეს მარტივი მოქმედებები ძალიან გაგიოლებთ შესასრულებელ სამუშაოს. მადლობა ყურადღებისათვის. გამოიწერეთ ჩემი არხი, ესტუმრეთ ხშირად, თუ გნებავთ რომ მიიღოთ ინფორმაცია ტექნოლოგიებში მიმდინარე სიახლეების შესახებ, დაწერეთ თქვენი შეკითხვები ვიდეოების ქვეშ და აკომენტარეთ. თუ გამოგადგათ რომელიმე ჩემი ვიდეო, გთხოვთ რომ მოიწონოთ ვიდეო და აკომენტაროთ და იყოთ ჩემი არხის გამომწერი. წარმატებებს გისურვებ.